Anu chiar mi-am găsit pe vede, măgăsesc în acel moment. Anu chiar, e zanul meu rebelie, cu cartul ferbur pe chis. E zidi capitanul. Magram, iho, cartul lui, dacă se tese, zoc și eșur de emisi tatăl meu, dar zoc și mi-e zidi pe curte lui bașe eșur de da, ai se te didi, vars cu lavi. Ver gamul pe volumbi. Dar rogur, a iechimi, am asas ghetul. A iertă te ticați, indros, ia da și pe curte lui. Romelis, volumbi ardaitu. A iechimot este bine. Ai, ver mi-u penetroșo, nici volumbi da ghetul. Bandii de pe curte lui podas, ca să nu dau target, ai să mă și volumbi. Am stat din zi pirulat, m-am atat spras ormul de 6 metri și mă gupana, vedea ce mi-a zis. Felix Dinamo, am așa vrut să nu șapte este. Albat mașin, vreți pe creu vitrom, Felix Dinamo și mă gulă și mă gupă de așa mașină, am stat din zi, am o vizită de casa mea. Mi-am acăbat, am stat din zi, am stat ormul de 6 metri de vita mașină, da? Colo dora dori mașini, am stat de damar ceva. Uda pe ce sunt pe casa mea, Tasta ale Germaniei, Hamburg. Sai tot fermuti, iseti sa heova, sporti sa sadat, pavet, kas, concurenții sa kitri. Cel va care dan șehe do cole pizot cu a SBCB, iar mai dan talian ca la tarian, da, megubrul la tarian, da, era pe riaciu și aitan. Magra, tu te ulecați zbulzi, are zaiz, crzunova, man, tavisi, adgili, povos, a, cam indorzeda, იბზოლოს იმ ადგილისათვის. აი ეს წარმოშობს ხოლმე კოლექტივში განხეთქილებს. ადამიანი როგორც ვიცით ძალიან შეყვარებულია თავის თავზე, ყველას გონია რომ ის ყველაზე ძლიერია, მაგრამ ამ დროს გადამწყვეტი როლი ენიჭება გუნდის უფროს მწვრთნელს. კაც რომელიც უნდა იყოს ობიექტური, სუბიექტურ რაღაც მიწიერ პატარა საკითხებზე, უმნიშვნელო საკითხებზე მაღლა უნდა იდგეს და უნდა გადაჭრას ყველა პრობლემა ისე, რომ საერთო კოლექტივისათვის იყოს სასარგებლო, გამარჯვებისათვის იყოს საჭირო. აჭაიძის წასვლაში, ნოდარ ახალგაზრდა, ბრალი იმდენი არ არის, რაც არის ფეხბურთელის ბრალი. ეს პირადად ატოკიფიანს ეხება, გუთევს ეხება, ყველგუნდს ეხება საერთოდ და ძალიან დასანანია, რომ ესეთი ფეხბურთელი უთებ ხელისკვრით გავაგზავნა. ავიდა ფეხბურთზე ისე შეყვარებულიყო, ჩავიდა ქუთაისში. ქუთაისის უმაღლეს ლიგაში შემოიყვანა. დიდებული მარცხი რამდენი აქვს ჩატარებული. თოგვინ დისტრატ ღირდა ერევნის რაზდანის სტადიონზე მაჩაიძის გოლი ისტორიაშია ჩატარებული. მეორე თამაში საფრანგეთში. ისეთმა სპეციალისტებმა, მე ამ სპეციალისტებს უფრო ძალებს გულისხმობ. აღმოიჩენეს რაღაც ასე თქვათ თეორიული რალდება. თითქოს ჩვენ არასწორად თამაშობ. ეს იმ დროს, როდესაც თბილისის დინამო იყო მსოფლიოში ვიტყოდი ერთ-ერთი უძლიერესი გუნდი. ჩვენ შეგვეძლო ნებისმიერ გამოჩენილი გუნდთან გვეთამაშა თანაბარი თამაში. იმ დროს, როდესაც მე მითხრეს, რომ შენ აღაჭირდებიო, თბილისის დინამო მაშინ საკავშირო პირველობაში ლიდერებში იყო და საბჭოთა კავშირის თასის ფინალში უკავი გასულა. თასის ფინალამდე თითქმის ყველა თამაში მქონდა ნათამაშები ერთი თამაშის გარდა. აი ნორმალური მწვრთნელი და ადამიანი ამას არ გააკეთებდა, რომ კაც მარა რომელმა ამდენი ხანი კოლექტივში ითამაშა, არ ქონდა უფლება, რომ ფაქტ ესეთი ფეხბურთელი არ გაეშვა საკმაოდ. იყო ფერსეული კაპიტანი, სული და გული გუნდის. მას კიდევ დიდხანს შეეძლო, ეთამაშა თავ დაუზეგვა და დიდი სარგებლო მოეტანა გუნდისათვის. არა სამწუხაროა ის ფაქტი, რომ დღეს ვინ არიან სპორტის დამსახურებული ოსტატები ფეხბურთში და მანუჩარ მაჩაიძე, ამდვილად
დიდი ოსტატი, დამსახურებული, ფეხბურთელი, არატარებს ამ საპატიო სახელს. Ცოლი, შვილები, მაწი, ზრუნვა, ოჯახზე ფიქრი, სადაც ფეხბურთელის ყურადღებას ფანტავს, ოჯახი მაინც სადაც ხელს უშლის. Ფეხბურთს დავარებეთ, აი უკვე კარგი 7 წელიწადია, მაგრამ ფეხბურთის სიყვარული რა ვინ ამიკრძალებს მე ფეხბურთის თამაშს. კვირაში 3ჯერ ფეხბურთს თამაშობ თავისუფალ დროზე, ეს მანიჭებს ძალიან დიდ სიამოვნებას. ფეხბურთელი წამოხვალა ფეხბურთს საერთოდ აღარ ითამაშებ, აღარ გაეკარები, ბურთს ეს მე მიმაჩნია იმად, რომ ის კაცი თვითონ არ იყო ფეხბურთელად დაბადებული. რა თქმა უნდა, ვიყავით მოყვარული ფეხბურთელები. უმეტესობა კი მუშაობდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროში და ფეხბურთის დამთავრების შემდეგ მათ უკვე ჰქონდათ ზოგს ლეიტენანტის ჩინი, ზოგს უფროსი ლეიტენანტის ჩინი და მე პირადად ესეთი ჩინი არ მქონია და ამიტომ ფეხბურთის დამთავრების შემდეგ დავიწყე ჩემი სპეციალობით მუშაობა მშენებელი ინჟინრის სპეციალობით. მშენებლობაში რომ ვარსკვლავი გახდე ძალიან ძნელია და ამას მთელი ცხოვრება ჭირდება. Nu gafte Kozdevi, da, toate Doleiti, da, Murașovi. Mă gândeam, a cât are tavi se buri, ai jini, rom, ai amașit, ca tavi de amașit. Nu mi-e perioada de alea, nu corsi ce nebulă. Bun, ai mșe nebulă, teorie izgare și tarmă din ele. Teoria ulea tu n-ai ce, dar și ne practic și ca ne hoțel. Aia am cat și ce meci tare, tavi si silamase, tavi si mitrodi și cu arul, rom, ai și ragața scmâni. Aia e scuecana. არის მშენებლის აშენებული. ამჟამად თავს ბედნიერებულობ და ძალიან დაინტერესებული რა საქმე და ერთი სიტყვით აი მიყვარს ჩემი პროფესია. აი ეს კრიზისი არის მწვრთნელების უხეში შეცდომების შედეგი. ძირითად შემადგენლობაში და დუბ შემადგენლობაში ჩემი აზრით არ ხვდებიან უძლიერესი, უნიჭერესი ფეხბურთელები. შემდეგ უკვე არასწორი მომზადება. თორემ წარმოუდგენელია, რომ 11-მა ქართველმა ფეხბურთელმა თბილისის დინამოელმა ასე არასწორად, ასე სუსტად ითამაშოს, როგორც ვთქვათ, ამჟამად თამაშობენ ჩვენი ფეხბურთელები.